მოჭობა ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაუკეთებელი ნომერი 32. ამ ვიდეო გაუკეთებელში უკვე აქვს ერთ ყველაზე მნიშვნელოვან განახლებას JavaScript-ში, რომელიც არის კლასი. დაემატა JavaScript-ის კლასის ფუნქცია, რომელიც საშუალებას უაძლევს შექმნათ ერთი ტიპის ობიექტები. თუ გახსოვთ ერთ-ერთ ვიდეო გაუკეთებელში ახსენეთ კონსტრუქტორ ფუნქცია და კლასი ფაქტიურად ამის გაუმჯობესებული ვერსია. ჯერ შექმნათ ის კონსტრუქტორ ფუნქცია, რომელიც პირველ დავხსენეთ. ვარქმევით სახელს. Ve şimdi tutabilir. Objektis de mahasiyete böyle tuysa böz. Romel sayısı. Sahili. Peri. Da. Tuna tuzona. Şimdi de kapı tutabilir. Sitwas this. Tertili. Name. Udris. Name. Ama sudris es. Ama sonra tutabilir titolze. Ratkonda sakutari funksiya çeguzlo migwenjavina. Es aris objektis konstruktor funksiya da objekti uqe sheguzle am skemis mikhedvit cheoknat. Kide vertkha. Gavixsenat es. Ano ut uknet akhal tsuladevit akhal objekts. Ubrald utet new, mere objektis skemis sakheli. Kar და გვქვითებთ სპეციფიურ დამახასიათებელ თვისებებს, რომელიც კონკრეტულად ამ ობიექტს აქვს. სახელად იყოს. ზონა იყოს 4. ეს არის ძველი მეთოდი და ახლა უკვე დავიწყოთ ახალი მეთოდით იგივეს გაკეთება. პირველ რიგში კლასი რო შევქნათ, წერთ სიტყვას კლას. შემდეგ ვარქმევთ სახელს. Klasis rad kvamon da umjobes ya da orka tidi asoti sakheli. Magazet kars. Klasis ya utsilo bat unda meutet metodi romels ats kvia konstruktori. Amas tu vezakhnit konstruktor funktsias. Dakhlo 216 tsels. AS 6-dan ukve daemata sakutari JavaScript-is funktsia romels ats kvia konstruktori da sheguzlo ukve is gamoviqanot amis magier. Tsert sitqos konstruktor. Khsnet pchkhilobs. Დაბრუნებით. როგორც ზემოთ შემთხვევაში, აქაც ვუთითებთ დამახასიათებელ თვისებებს, ობიექტის დამახასიათებელ თვისებებს. და იგივენაირად ვუთითებთ this name this name. რა თქმა უნდა, ეს ორი შეიძლება განსხვავებული იყოს, მაგრამ თვალსაჩინოების უკეთესია ერთი და იგივე რაღაც დავარქოთ. Magalatad radgan kvadratire chegulia gamoiqan, shegizla kurovt kvadratire davzavert, akats unda meutset igive. Amit uke davinakhavt ro es ubralot objekti rogor gamoizakhot imas varkhvet sakhels, kholo es aris konkretulad raghirebulebas udris es kodi. Da igives voketebt. Atkonda es igive unda varkhvet. Istavshalt igos rogorts aris. ეს არის ჩვენი კონსტრუქტორი. ფაქტიურად ზუსტად იგივეს აკეთებს, რასაც კონსტრუქტორი ფუნქცია აკეთებდა, მაგრამ კლასით გამოყავით, ანუ სახელს იღებს კლასიდან. ანუ ეხლა ჩვენ რო გვჭირდებოდეს ობიექტის შექმნა, წერტ. ერთი, რადგან უკვე შექმნილი გვაქვს ერთი ცალი ობიექტი. მეორე ობიექტი შევქნათ კლას კონსტრუქტორის გამოყენებით, რომელსაც დავარქვით for ერთს. ფერი სახელი იყოს ტაურუს, ფერი იყოს blue და ზონა 3. ეკრანზე გამოვიტანოთ ტექსტი. ფუნქციას აღვნიშნეთ. შეგვიძლია ჩავუმატოთ ცვლადები ან ობიექტის პარამეტრები. ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ Mustang-ი, ანუ Ford-ს ყავს მარკა Mustang-ი. Mustang-ი რომ გამოვიძახოთ გვჭირდება რა. ობიექტის გამოძახებისას პირველ რიგში გვჭირდება ობიექტის სახელი, შემდეგ წერტილი
და მისი პარამეტრი Mustang-ი ეს არის name-ი იგივე პირველი რადგან გვაქვს აკრედიტებული პირველი არის ეს ანუ და მეუთითოთ წერტილი name რაც აღნიშნავს სახელს Mustang-ი Mustang-ი და კიდევ ერთხელ და ფაქტობრივად იგივე სოკეთებთანაც კლასის ობიექტის შემთხვევაში აქვს უბრალოდ for the earth-ს წერტილი name და გამოიტანს უკვე დავას ნახოთ თუ იმუშავებს არ იმუშავა ხომ ნახოთ რის გამო რატომ არ იმუშავა აქ ვიწერია cars და აქ დავწერეთ car ნახოთ ეს შევასწოროთ დავარეთ შეშტა ეხა უკვე იმუშავებს ორს ყავს მარკა Mustang-ი და Taurus-ი. როგორც ხედავთ ორივე შემთხვევაში მუშაობს ჩვენი ობიექტები, მაგრამ ბევრად უკეთესია კლასები გამოვიყენოთ, რადგან კლასს აქვს ასევე დამატებითი ფუნქცია. შეგვიძლია ამ კლასის დაქვემდებარებაში შევიყვანოთ ყველანაირი ტიპის კოდი, რომელიც კონკრეტულ მანქანების ობიექტებს შეეხება. ეს არ არის აუცილებელი იყოს ობიექტის პარამეტრები ან ფუნქციები. აქ შეგვიძლია ნებისმიერი ტიპის კოდი ჩავწეროთ, როგორც აღვნიშნე. აი მაგალითად თუ ქნით თამაშს და ყავს ტერი enemy შეგვიძლია შევქნათ კლასი სახელად enemy და მისი კოდები მთლიანად იმ კლასის დაქვემდებარებაში მიუთითოთ. ეს არის კლასი. დღეს ისულ ეს იყო. თუ ეს ვიდეო მოგიწონეთ ან დაგიხმართ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მოულ შეხვედრამდე.